როგორც ეს საკვანძო მოვლენები ისე ხდება, რომ ამის შესახებ თავად აქტორებმა არ იციან. როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. ასე მოხდა 1921 წელს საბჭოთა ოკუპაცია, ისე რომ არავინ არ იცოდა ამის შესახებ. კი იყო რაღაც ეჭვები, კი იყო რაღაც შიშები, მაგრამ საბოლოო ჯამში პოსტფაქტუმ აღიქვა საზოგადოებამ ის, რაც მოხდა. მე ზოგჯერ ვარ ხოლმე აღვერ ახსნილად ოპტიმისტი და ზოგჯერ იმაზეც ფიქრობ, რომ ეს კრიზისი იმდენხანს გრძელდება, იმდენხანს ვწვალობ და ვიტანჯებით ამ ქვეყნის მოსახლეობა მთლიანად, რომ რაღაც კარგის დასაწყისი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ სამყარო ხო ბალანსია დამყარებული თავიდან ბოლომდე. სულ ცუდი ვერ მოხდება, რაღაცა კარგი აუცილებლად გაიერლებს და აი ამ კარგის უიმედო მოლოდინში ვარ, ჯერჯერობით უიმედო, მაგრამ იმედია, რომ რაღაცა იქნება, რაც კარდინალურად შეცვლის აი ამ რეალობას. არ მესმის ხოლმე ისეთი ხელოვნების, რომელიც ასეთი ეგრეთ წოდებული წმინდა ხელოვნების, რომელიც პოლიტიკურ სრულად უარყოფს და გვერდზე გადადებს ხოლმე, იმიტომ რომ მგონია, რომ საბოლოო ჯამში ფარისევლობასთან უფრო გვაქვს საქმე და შიშთან რეალური გამოწვევების წინაშე დგომისა, ვიდრე ამ სფეროს რეალურ თვითაღწერასთან. არ ვიცი მე საკმარისი არის თუ არა ის სახელოვნებო აქტივობა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. ყოველ შემთხვევაში ჩემ გარშემო არიან ადამიანები, რომლებიც აქტიურები არიან და ეს ყველაზე სწორი აქტივიზმი არის, ჭალებში აქტივიზმი, იმიტომ რომ როგორც წესი არტისტებს არ მოსწონთ ეს სიტყვა, მეც არ მომწონს სხვათა შორის. მაგრამ ეს ყველაზე სწორი აქტივიზმია, იმიტომ რომ ამ აქტივიზმიდან შენ როგორც არტისტი არაფერს მოელი აბსოლუტურად, ხო? შენ თანამდებობა ზუსტად იცი რა არ გინდა, რაც უნდა წყობა შეიცვალო, შენ არ გინდა რომ მოხდე, თქვათ, მინისტრი იყო ან მინისტრის მოადგილე ან თანაშემწე, ხო? შენ უბრალოდ იბრძვი იმისთვის, რომ წმინდა ეგოისტური მიზნებით იბრძვი, მოდი ვთქვათ, მე ესე ვარ ხოლმე, ძალიან ეგოისტურად მინდა რომ უბრალოდ კარგ ქვეყანაში ვიცხოვრო. მე მინდა რომ ბედნიერების საშუალება მოგვეცეს რა. აი ეგეთი ქვეყანა მინდა, სადაც შესაძლებელი იქნება რომ ბედნიერები ვიყოთ, იმიტომ რომ შეუძლებელი მგონია რომ საქართველოში იყოს ადამიანი ბედნიერი. ეს ქვეყანა უბრალოდ არ გაძლევს შანსს რომ ბედნიერება ბოლომდე განიცადო, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი გადაგემს ხორევა კისერზე, რომ ყველაფერს ხაზი გადაესმევა. ბევრ ქვეყანაში შეიძლება არ ყოფილიყო, მაგრამ ყოფილი არ ქვეყნებში, სადაც მიგვიზნია რომ აი ადამიანი, აი აქ არიან ბედნიერი ადამიანები და რაღაცა აი ასეთი ქვეყანა გამისტორდებოდა. მეც ქვეყნებს არ დავასახელებ, ყოველს თავისი ქვეყანა შეიძლება კონდეს ეგეთი, ნუ მე შვედეთში ვიგრძენი ეს მაგალითად, რომ ამ ადამიანი ისეთი მშვიდები იყვნენ, ისეთი რაღაც აუღელვებლები. ჩვენ ვართ ახლა ისეთ დანის პირზე დავდივართ, მთელი ქვეყანა დაახლოებით 3 თუ 4 წელია სამოქალაქო ომის ზღვარზე არის მთელი ქვეყანა. კაცმა არ იცის ვიღაცა გადარეული, როდის გაკრავს ასანცხელს და როდის ავფეთქრები მთელი ქვეყანა, ამიტომ მართლა ეს მოცემულობა გვაქვს, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება უბრალოდ აი ჯერ ხო გაგვაგიჟეს, ცალკე ხო პანდემიამ გაგვაგიჟა, მერე გაგვაგიჟეს აი ამ პოლიტიკური თამაშები და აქ ვერ დაადანაშაულებ ხო ოპოზიციას, რაც უნდა ცუდი იყოს ოპოზიცია, ეს ყველაფერი ხელისუფლების კისერზე, ამ ხელისუფლებამ უნდა მართოს. ამისთვის ავერჩიეთ ჩვენ, რომ ეს სიტუაციები, ეს კრიზისები უნდა მართოს ხელისუფლებამ. ოპოზიცია არ არის კრიზისების მართველად, როგორც წესი არც ერთ ქვეყანაში მსოფლიოში. ამიტომაც ამ კრიზისზე პასუხისმგებლობას ვინც ოპოზიციას აკისრებს, ის უბრალოდ არის იდიოტი და მასთან ლაპარაკს საერთოდ აზრი არ აქვს. იმიტომ კი არა, ჩვენ, რა ვიცი, მეც, ჩემი მეგობრები, ჩემი თავის უამრავი ადამიანი, რა ვიცი, აი, როდესაც იყო წინა ხელისუფლება, მაშინაც კარში დაწებაში ვიდექით და ვლანძღავდით, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, მაგრამ მე მგონია, რომ აი ტოტალური უზნეობაა უბრალოდ იმის თქმა, რომ დღეს აი ამ მოცემულ სიტუაციაში ოპოზიცია დაადანაშაულა. ამიტომ მე პირადად მაქვს მორატორიუმი, თუ ძალიან სიგიჟე არ გააკეთეს, ვცდილობ, რომ ოპოზიციას არ შევეხო. ეს არ არის ჩემი საქმე საერთოდ. ჩემი საქმე არის, რომ ვაკრიტიკო ის, ვისაც ევალება ამ სიტუაციის და აი ამ ქაოსის მართვა.